ყველაზე ცხელი talk show სეზონის გრანდიოზული დახურვა. ყველა ვარსკვლავი ერთ სივრცეში. ქუჩაში ერთხელ ნაცნობმა კარმა მე სიამოვნებით და დიდი სიხარული შეხვდები ჩემს ნამდვილ მსმენელს. ის ჩამოვიდა მოსკოვიდან იმისთვის, რომ ყველაზე რეიტინგული არხის მთავარ საახალწლო კონცერტზე ემღერა. Orkestri, bendi, ცოცხალი შესრულება და სიმღერები, რომელმაც გაუძლო დროს. Ხერხული კითხვები ყველაზე ცხელი ток შოუ სტუდიაში და პასუხები რომელიც თქვენ ჯერ არ მოგისმენიათ. Შენ სახელთან ბოლო პერიოდში ძალიან ხმაურიანი სკანდალები იყო დაკავშირებული. ეხა წესით მე მუცველი უნდა მქონდეს, მაგრამ მე მიხარია რომ პირველად ამას ყველაზე ცხელი ток შოუს ეთერიდან შეიტყო. ძალიან მომენატრა მაყურებელი. დოდოშკა გეტყვის რა იყო? რა იყო? ძილში წკდებოდი დარდები. დარდები? შენ სტუდიაში დაბრუნდი. Medaga khwedre vardevi. Ochaknanik. Bevri exclusive da premiera qualaze tskhel talk show-shi. Simgharebi romelits am sagamosatvis daizera. Itsinian fandelebi. Rambavi gaiges. Rogaro da simghera ekhla unda nakhos. Tsitsis vaskhulava da entet. Chemi samshoblos umeshi. Ar mogveshalos kartoveles. Shenim zera da dugeshi. Sis mers da gikhata. Gagarto. Ertat gavikhetot. Garetto. Ratsam gheris sekvas tan gelavs kuchis kutkheshi vitsani kera nodari talbrus akhvelda am dros gogona mains qvela pers ambobs e damaps khuti da jgupebi romlebsats chven tken gagatsnat ramidan ramamde da kargo chen zarsus ukandatove momavals ukure chen zofitvarus chen gidove ამღერებული რეპორტიორები და თქვენი საყვარელი ტელეწამყვანები ცნობილი მომღერლების გვერდით. ორი საახალწლო კონცერტი წლის ბოლოს საჩუქრად თქვენ იმედის მაყურებელს 30 და 31 დეკემბერს მხოლოდ იმედის არხზე, ის რაც ჯერ არ სადგინახავთ. ვისე როგორც არასდროს